წარმოიდგინეთ უდაბნო მშრალი ყამირი მიწა და ბუნდოვანი ჰორიზონტი, სწორედ ეს არის ივანიშვილის და ამ ადამიანების პოლიტიკური მომავალი, ვინც დღეს აპირებს რუსულ კანონს მხარი დაუჭიროს საბოლოოდ. და სხვათა შორის სიმართლე გითხრათ, სევდიანია ასევე ის ფაქტი, რომ როდესაც აი მაგალითად აიხმანს ასამართლებდნენ, მათქვა რომ დაკისრებულ მოვალეობაზე უარის თქმა არ შეეძლო და დაუშვებლად მიიჩნია. და ასევე დაუმორჩილებლად, და მე ვფიქრობ, რომ თქვენს დაუმორჩილებლობაც შეიძლება მიიჩნიოთ დაკისრებულ მოვალეობაზე უარის თქმა. მაგრამ ყველაზე უფრო შემზარავი და სევდიანი დღეს რა არის, რომ ბოროტების ბანალურობის მორალურ კატასტროფას ხედავთ ჩვენ დღეს აქ. და ამ ბოროტების ბანალურობის მორალური კატასტროფა თქვენ კატასტროფაში თქვენ ჩაყარათ ბიძინა ივანიშვილმა, რომელმაც დაგაკისრათ ყველაზე უფრო შეუძლებელი მისია, ყველაზე უფრო მძიმე მისია, რომ სამშობლოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ წახვიდეთ. ბოროტების ბანალურობა ისიც არის, რომ თქვენ თვლით, რომ თქვენ ამბობთ, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ, და თვლით, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ღალატის კოლექტიური ფაქტი. მაგრამ იცოდეთ, რომ ღალატის კოლექტიური აქტის შემდეგ ყველას ინდივიდუალური პასუხისგებლობა ეკისრება. და ეს ინდივიდუალური პასუხისგებლობა იქნება სწორედ ის, რომ სამუდამო თქვენი ქვეყნის ისტორიაში თითოეული თქვენთაგანი შეხვალთ ძალიან მძიმე დამღით და სტიგმით და იმ სანქციით, რომელიც თქვენ დაგადოთ უკვე საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ. მაგრამ მე სიმართლე გითხრათ, ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი. და მიუხედავად მართლაც ამ ბოროტების ბანალურობის ყველაზე უფრო ამორალური კატასტროფული აქტისა, მე მინდა დღეს მივმართო ასევე ჩვენს მოქალაქეებს და ვთქვა, რომ დღევანდელი დღე როგორც არ უნდა დასრულდეს, მე ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ დაიბადა ახალი საქართველო. დაიბადა საქართველო, სადაც ახალგაზრდები, განსაკუთრებით ის მომავალი თაობა, რომელიც, რა თქმა უნდა, თქვენს გადაგარჩეთ, თითოეულ თქვენთაგანსაც გადაარჩეთ, მიუხედავად ამ ძალიან მძიმე გამოცხადებული ღალატის ქრონიკისა. მომავალმა თაობამ გაიღვიძა და თქვა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ ბოროტების ბანალურობის კატასტროფულ აქტში მონაწილეობა მივიღოთ და ამას ხელი შეუწყოთ. გაიღვიძეს ადამიანებმა, რომლებიც თვლიან, რომ საქართველოს ეროვნული ინტერესი, ეს არის ჩვენი ეროვნული მისია, ისტორიული მისია, დაკისრებული ისტორიული მისია თითოეული ჩვენთაგანის და თითოეული თქვენთაგანზე მათ შორის, რომლის გამოცვლასაც ეხა ბიძინა ივანიშვილი აპირებს. მაგრამ ეს ეროვნული მისია აუცილებლად შესრულდება და შესრულდება ძალიან მალე. მე სიმართლე გითხრათ, არაფერს არ ველოდები თითოეული თქვენთაგანისთვის. არც მქონია ამის მოლოდინი, რომ თქვენ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ წახვალთ. მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ ბიძინა ივანიშვილი მხოლოდ საკუთარი თავის გადასარჩენად იზრუნებს. თქვენ მას არ აინტერესებთ. და რომ ეკითხებით ეხლა შეხვედრებზე, რომ დადიხართ და ეუბნებით, რომ რა იქნება სანქციების დაკისრების შემთხვე, მე შემიძლია გითხრათ, რომ ბიძინა ივანიშვილს საერთოდ არ ადარდებს თქვენი მორალური კატასტროფა. მას მხოლოდ საკუთარი უსაფრთხოება აინტერესებს. ამიტომ მე მივმართავ თვითონ ჩვენს თანამოქალაქეს, ახალგაზრდა შვილებს, დებს, მეგობრებს, ყველა ადამიანს, ვისაც ძალადობთ და ფიქრობთ, რომ ეს ძალადობის აქტები შეგაძლებინებთ, რომ ძალაუფლება შეინარჩუნოთ. გელოდებით ყველას დღეს 5 საათზე საქართველოს პარლამენტთან, პასუხი უნდა გაეცეს ამ გამოცხადებული ღალატის ქრონიკას.